Iuricopadze 4 წელია რაც ხილის გადამამუშავებელ საწარმოს ფლობს. Ამ დრომდე მან საკუთარი პროდუქციის ექსპორტზე გატანა ვერ მოახერხა. Წარმოებას ჯერ არ აქვს იმ ქალას ინტერვიუ რომ ავიღოთ ვალდებულებები და ის ბიზნესები რომ რომელიმე ქვეყანასთან ხელშეკრულება დავდო და მოვახდინოთ მისი შესრულება იმ მარტივი მიზეზების გამო რომ ამას ესაჭიროება ძალიან სერიოზული დიდი წარმოება და საკმაოდ დიდი თანხები მედრეული შესაძლებლობა. Ის რომ საქართველოს ეკონომიკა კონკურენტუნარიანი არ არის, ამაზე ფინანსთა მინისტრმა ეკონომიკურ პალიტრასთან ინტერვიუში ისაუბრა. ხადური ამბობს, რომ ქართული პროდუქცია არათუ უცხოეთში, საქართველოშიც ვერ ახერხებს კონკურენციის გაწევას. Ამის მიზეზად კი ბიზნესისათვის საბანკო სესხებზე დაბალ ხელმისაწვდომობას ასახელებს. Ქართულ მსხვილ კომპანიებში კი ამტკიცებენ, რომ როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოურ ბაზარზე პროდუქციის რეალიზაციის მაღალი მაჩვენებლები აქვთ. Ერთ-ერთ ხელშემწყობ ფაქტორად ხელმისაწვდომი საკრედიტო რესურსები მიაჩნიათ. Ქართული ბაზარი მზარდია ჩვენი პროდუქციისთვის, შეიძლება ითქვას. Ყოველწლიურად ჩვენ დაახლოებით 7-12%-მდე დაგვაქვს, უკვე მეოთხე წელია. Საბანკო რესურსი საკმაოდ ხელმისაწვდომია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ისტორია გვაქვს და მჭიდროდ თანამშრომლობთ ბანკებთან. Მსხვილი ბიზნესისგან განსხვავებით, წვრილი მოვაჭრეები ქართული პროდუქციის არაკონკურენტუნარიანობას წარმოებისათვის გაწეულ მაღალ ხარჯებსა და იაფ იმპორტირებულ საქონელს უკავშირებენ. Ჩვენი უფრო ძვირი ჯდება მოყვანა, გლეხს უფრო ძვირი უჯდება და საზღვარგარეთიდან, უცხოეთიდან ყველაფერი დაბალფაში შემოდის. Ხორცი რო ოთხლარად შემოვა, აბა ქართული როგორ უნდა გაიყიდოს ოთხლარად, გლეხს მეტი უჯდება მაგის მოყვანა და ჩვენ ფიზიკურად ვერ ვკიდით. Ჩვენთან ბაზარში ძალიან ნაკლებად შემოდის ხალხი. Იმას რეკლამებს უკეთებენ, იმას შვებიან, უფრო გამოაჩინონ შემოტანილი საქონელი, ვინემ გლეხის ნაწარმის საქონელი, აი გლეხის და სუფთა საქონელი მილაგია ყველანაირად. Მაგრამ მაინც მომხმარებელი მაინც შემოტანილ საქონელზე ამახვილებს ყურადღებას. Ეკონომიკური კურსის არარსებობა თუ ფასწარმოქმნის რთული მოდელი. Დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე და საპარლამენტო უმცირესობა ადგილობრივი პროდუქციის დაბალი კონკურენტუნარიანობის განსხვავებულ მიზეზებზე საუბრობენ. Ამ წელიწადნახევრის განმავლობაში საქართველოს მთავრობამ გამოიჩინა უნიათობა, უუნარობა, არაკომპეტენტურობა. Არ არსებობს კურსი, ახლა თქვენ ვერ მეტყვით და ვერც ერთი მაყურებელი ვერ მეტყვის, რა არის ამ მთავრობის მთავარი ეკონომიკური გზავნილი. Დღეს ბაზარზე შემოსული არის ბევრი სურუგატი, უხარისხო პროდუქცია, თავისთავად სუბსიდირებული პროდუქცია თავის ქვეყანაში, თავისთავად ეს რა თქმა უნდა უფრო დაბალფასიანია და ფასის მხრივ ჩვენი პროდუქცია კონკურენტუნარო ვერ არის. Statistikis erovnuli samsakhuris monatsemebit 2014 წლის დასაწყისში მსხვილეს იმპორტიორ ქვეყნად 17%-ით კვლავ თურქეთი რჩება.